მე ვიყავი 16 წლის, როდესაც გავთხოვდი და უკვე ცოტა ხანში გავხდი 17-ის. თათია ჯერ კიდევ სკოლის მოსწავლე იყო, როცა გათხოვდა. მისი ოჯახური ცხოვრება მცირე ხანს გაგრძელდა. ამბობს, რომ ოჯახის დანგრევის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ოჯახის შექმნის შესახებ ადრეულ ასაკში მიღებული გადაწყვეტილება იყო. პატარა ასაკი და ის გაუაზრებელი ნაბიჯი, რასაც მიყავხარ ძალიან დიდ ცხოვრებისეულ შეცდომაზე, რაც მთელი ცხოვრება მიყვება და თავის დაღს გიტოვებს, როგორც არ უნდა წარმართო შემდეგ შენი ცხოვრება. ჩვენი სიუჟეტის გმირი ერთ-ერთია მათ შორის, რომლებიც ადრეულ ასაკში დაოჯახდნენ. 2013 წლის მონაცემებით ნადრევ ასაკში ქორწინების სტატისტიკის მიხედვით აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებს შორის საქართველო მოლდოვის შემდეგ მეორე ადგილზეა. ერთი ფაქტორი არ იქნება, რაც რამეც შეიძლება გამოიწვიოს ნადრევი ქორწინება. ეს როგორც ტრადიციებთან დაკავშირებული არის ზოგიერთ შემთხვევაში, ასევე განათლების კუთხით სიმცირესთან. მათ არ აქვთ განათლების სათანადო, ასე ვთქვათ, ფორმა ან ხელმისაწვდომობა. ასევე მნიშვნელოვანია და პრობლემურია ის, რომ ქალებს საქართველოში ხშირად აქვთ საკუთრების პრობლემა, ქონებრივი საკუთრების პრობლემა. ამიტომაც ალბათ ისინი გარკვეულ ნაბიჯებს დგავენ იმ კუთხით, რომ მათ ქონდეთ საცხოვრებელი სახლი, საცხოვრებელი ადგილი, ოჯახი, ასე შემდეგ. საერთაშორისო და ქართული კანონმდებლობით ნაადრევად მიიჩნევა ქორწინება, როდესაც წელში ერთ-ერთი 18 წელს მიღწეული არ არის. საქართველოს კანონმდებლობით ქორწინება მხოლოდ 18 წლის ასაკშია დასაშვები, თუმცა გამონაკლის შემთხვევაში მშობლის ნებართვით 16 წლის ასაკში შეიძლება. ადრეულ ქორწინებაში მყოფი გოგონების შემთხვევაში იზრდება ოჯახური ძალადობის და მათზე სექსუალური ზეწოლის საფრთხე. მეორე ხდება როგორც ბიჭების ასევე გოგონების სკოლიდან განათგადინება, ანუ განათლების შეწყვეტა. ადრეულ ქორწინებაში მყოფი გოგონების შემთხვევაში იზრდება ოჯახური ძალადობის და მათზე სექსუალური ზეწოლის საფრთხე. ორსულობის შემთხვევაში ამ ასაკში, ასაკიდან გამომდინარე, ეს საფრთხეს წარმოადგენს მათი ჯანმრთელობისთვის. ნადრევი ქორწინების უარყოფით შედეგებზე საუბრობენ ფსიქოლოგებიც. ნათია კიჭვიხიძის თქმით, ფსიქოლოგიურთან ერთად ასაკში დიდი სხვაობა ფიზიოლოგიურ პრობლემებსაც იწვევს. უცნაურია, როდესაც ხდება ესეთი რამე, რომ მოზარდის და დასულის ურთიერთობა ქორწინებით კანდება. ანუ ძალიან ესეთია შემაშფოთებელია ჩემთვის პირადად. ფაქტი არის უკვე უთანაპრობის, რომელიც განაპირობებს შემდგომში, შეიძლება განაპირობოს, უმეტესწილად განაპირობებს ძალადობრივ ურთიერთობებს ოჯახში, ანუ თანადამოკიდებულ ურთიერთობებს. ისე იგი, როგორ წარმოგიდგენია თქვენ ბავშვი, რომელიც ვთქვათ ცოლად ყავს დასრულ ადამიანს, ხო? როგორი გავლენა შეიძლება მოახდინოს თქვათ დასრულ ადამიანს ბავშვში? ან ბავშვი აცნობიერებს თუ არა რას აკეთებს? შესაბამისად აქვს ხოლმე აი ესეთი თქვათ სექსუალური ტოლვა შეიძლება გაიგივებულ იქნას აი ოჯახის შექმნის თქვათ მოთხოვნილებასთან, მაგრამ ამ დროს სრულად არ არის წარმოდგენილი რა არის ოჯახი. სპეციალისტები ამბობენ, რომ არასრულწლოვანის დაოჯახება მნიშვნელოვანი პრობლემაა და მისი მოგვარების პროცესში ოჯახთან ერთად დიდი როლი სახელმწიფოსაც ეკისრება. სახელმწიფო რა თქმა უნდა უნდა ერეოდეს უფრო საგანმანათლებლო კუთხით, უფრო ცნობიერების ამაღლებით, თუ რა შედეგებს ბანდე შეიძლება მიგვიყვანოს ამ ადრეულმა ქორწინებამ. ეს საერთაშორისო კანონმდებლობასაც და საერთაშორისო კონვენციების რეკომენდაციებიც არსებობს სახელმწიფოს მხრიდან, თუნდაც სიდოუ კომიტეტის მიერ. როგორც ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, ევროპის ქვეყნებში ადრევ ასაკში ოჯახის შექმნის შემთხვევები მცირეა. მათი თქმით, ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ საქართველო ევროპულ სტანდარტებთან დასაახლოებლად არაერთი მიმართულებით ატარებს რეფორმებს. ერთ-ერთი კი სკოლებში შესაბამისი განათლების დანერგვა. სკოლის მიტოვების ფაქტორებს შორის მრავალი ფაქტორი არის და ერთ-ერთი არის მათ შორის ნაადრევი ქორწინება. ჯანსაღი ცხოვრების წესზე, აი ამ საკითხებზე, სამოქალაქო განათლებაზე, რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე, ეროვნული სასწავლო გეგმა მოითხოვს ზუსტად რომ ეს საკითხები იქნას ნასწავლი სკოლაში და ეროვნული სასწავლო გეგმა კი ისეთი დოკუმენტია, რომელიც ყველა სკოლაში შედის საჯაროშიც და კერძოშიც. გაეროს მოსახლეობის ფონდის მიხედვით სტატისტიკურად წელიწადში მსოფლიოს მასშტაბით 14 მილიონი 18 წლამდე ახალგაზრდა ქორწინდება. თათია კი ამბობს, რომ მისი ცხოვრება ქორწინებამ რადიკალურად შეცვალა. უფრო ბევრ რამეს გააკეთებ ყველა შემთხვევაში ადამიანი და ბევრად უფრო წარმატებული იქნები თუ არ შექმნი პატარა ასაკში ოჯახს, ვიდრე იმ შემთხვევაში თუ შექმნი ოჯახს და ამ ვალდებულებებს კიდე იმ ყველაფერთან ერთად რაც გაქვს აიკიდებს ზურგზე.